ჩვენი იდეა არის, რომ გავაგრძელოთ, ესე ვთქვათ, საქართველოს ისტორია იმ თვალსაზრისით, რომ დაახლოებით 100 წლის წინ, მაშინ როდესაც საქართველოს დაახლოებით ისევე უჭირდა ჩვენი თვალთახედვით, რა თქმა უნდა, როგორც ეს 100 წლის წინ იყო, როცა ქვეყნის დამოუკიდებლობის საფრთხე ედგა ჩვენს ქვეყანას, დაიწერა წერილი საქართველოში, კერძოდ ხევსურეთის წარმომადგენლების მიერ, ვინც ამერიკის შეერთებულ შტატებს, როგორც მსოფლიოს ყველაზე ძლიერ სახელმწიფოს მიმართეს დახმარებისათვის და ჩვენი აზრით უკვე იმდენი ხანი გრძელდება ეს აქციები საქართველოში, რომ დღევანდელ, ანუ აქციების მონაწილეებსაც გაუჩნდათ სურვილი, რომ მიეწვდინათ ხმა ამერიკის შეერთებული შტატებისთვის და მოვიფიქრეთ, რომ ეს ხმა ყოფილიყო, არა ვთქვათ, ეს ხმა ყოფილიყო ამ ისტორიის გაგრძელება, მოკლედ, და დაიწერა ამ ხევსურების წერილის გაგრძელების სახით თანამედროვე ვარიანტი, რომელიც ესევე ამერიკის მთავრობისთვის არის მიმართული.